Beka sakutar jamrtelobas vnebs. Vnebs mcenarit, romlis momakudinebeli zegaulenats, mecnierulat didi khania dadastorebulia. Tumca tambakos khmeli potlebis moceuvis gamo, mas arts dzalit ashardvinebs vinme da arts ijers. Kartulma sakhelmtsipom Beka kriminalad mas shemdeg monatla, rats danashaulebrivi tsarsulis ar mkoni akhalgazdam. Isi jamrtelobistvis aseve dzalian sashishi, ogon sva khmeli balakhis. Canapis moțeva gabeda. Tadgenili ar marihuanes mavnebloba, titkis ara pritkan schaudeba, tambakos mavneblob miskan ho. Și să vă amintesc, tuki tambako araris, quat criminalizebuli, da, am unde ai fost marihuana criminalizebuli. Akzaluli hilis dage mavneba, musicosis cariera ze meocnebe, ahal gazrdakats, schaureba da Ungria. Parvici rodis da Mirek Avenda, rodis samokop tau siheș. Karda mi se mama ce mi se ahliaris, quat giraoși cadebuli. Agarma cu sau bari psihologii ur. Stresse, romelsats mudmivat gadihar da mudmivat imqopebi. Sakhelmtsipo mankanda shetsdomebs aravis patiobs. Is Bekasats da qvela sxvasats, vins marihuanas moceva da piradi moxmarebis miznit. 50 gramze meti shenakhva gabeda qlelebis, mzartsvelebisa da mozaladeebis mzgavsat kriminalis damghas asvams da gamosastoreblat tsixeshi. Minimum 1, maksimum ki 14 tslit ushvebs. Tu es ikneboda gamosavali. Me ერთი რიგითი მოქალაქე და ექიმი ვიტყოდი რომ თუ კი ეს უშველის პაციენტს ჩავსვათ ციხეში არც უშველის შედეგიც არ ექნება დამდგარი და არც იმ რანგის დანაშაულად იმაჩნია რომლის გულისთვისაც უნდა დაიჭირო ადამიანი ეს მედიცინის მეცნიერებათა დოქტორის ექიმი ნარკოლოგის გვანცა ფირალიშვილის ურყევი და კარგად გააზრებული პოზიცია ახალგაზრდებისთვის კი მარიხუანა ხშირ შემთხვევაში რომანტიზმის საბურველში გახვეული უწყინარი ბალახია. Რომანტიო, კარგად ხარ, კარგ ხასიათზე ხარ, პოლონები მაგრად არის ძალიან. არ ჩუბი კი არ წარაფერ ხალხი წავა და ჩაიწვა შევა გალევ. ერთმანეთს ხემენ, სად არის ეგრე? არ შეიძლება. მედიკოსები და ფსიქოლოგები კი თანხმდებიან, რომ კანაფის ფოთლების როგორც ერთჯერადი, ასევე სისტემატური მოხმარება ადამიანის ორგანიზმში სერიოზულ ფიზიკურ და ფსიქიკურ გართულებებს იწვევს. Ბავშვები იკვებებიან იმ მითებით, რომელიც ვრცელდება, რომ თითქოს მარიხუანა სამკურნალოც კია. Და მარიხუანა არავითარ შემთხვევაში სამკურნალო არ არის, ის იწვევს რიგ საშინაო დარღვევებს ფსიქიკაშიც, ჰორმონულ სისტემაშიც. მარიხუანას მოხმარებით გამოწვეული შესაძლო ნეგატიური შედეგების ჩამონათვალი ვრცელია. Sii, სათავეში კი ყველაზე მძიმე გამოვლინება, ჰაშიშური ფსიქოზი დგას. Აუცილებლად ინტენსიური და ხშირი მოხმარება იმისთვის საჭირო ჰაშიშური ფსიქოზი განვითარდეს, არა. Ერთჯერადი მოხმარების შედეგადაც კი შეიძლება განვითარდეს. Დაავადებისთვის ადამიანი არ უნდა ისჯებოდეს, ხოლო ახალგაზრდული რაღაცა გადაცდომისთვის, ექსპერიმენტისთვის, რომ ადამიანმა რამდენჯერმე რაღაცას გემო გაუსინჯა, იცელქა, შეეშალა, შენ მისი ცხოვრება მოაქციო კრიმინალურ კალაპოტში და შეუშალო მას ხელი, რომ ის იქცე სრულყოფილ პიროვნებად, ამის სასტიკი წინააღმდეგია. Ფსიქოლოგი ნათია ფანჯიკიძე იმ სამუშაოდ ჯგუფის წევრი იყო, რომელიც ბოლო მოწვევის პარლამენტში კობა დავითაშვილის მიერ ინიცირებული კანონპროექტის განსახილველად შეიქმნა. 2 წლის წინ დეპუტატები ქვეყანაში არსებული რეპრესიული ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას ისახავდნენ მიზნად, თუმცა მაშინ იდეა ჩანასახშივე მოკვდა. ჩემი თერაპიული სიტყვის სათქმელად იქ მიკროფონი ჩემამდე არ მოსულა, იმიტომ რომ ძირითადად განხილვა მიდიოდა კანონმდებლობის ჭრილში და ვერ გარისკეს მე როგორც მივხვდი, თუნდაც ის რომ საზოგადოება არ იქნებოდა კმაყოფილი ამის გამო, თუნდაც ის რომ ალბათ შეეშინდათ რომ თავს ვერ გაართმევდნენ, რაშიც მე ვეთანხმები. Რეპრესიულიდან ჰუმანური ნარკოპოლიტიკისკენ პირველი ნაბიჯის გადადგმის რეალურ შანს ქართველ კანონმდებლებს მათივე კოლეგის გოგა ხაჩიძის ინიციატივა აძლევს. კანონპროექტი, რომელიც საკომიტეტო მოსმენებზე მომავალ კვირაშევა, მარიხუანას მოწევის გამო ადამიანების ციხეში გაშვების გაუქმებას ისახავს მიზნად. Თუ ეს პარლამენტი საერთოდ რამის გამკეთებელი ამ მიმართულებით, მაშინ ეს არის კარგი ინდიკატორი, რომ ეს დეპუტატებს გაუადვილებს გადაწყვეტილების მიღებას. რომ ეს არის ყველაზე მცირე, ყველაზე რბილი ნაბიჯი, რომელიც მარტივი ენით მართლა ეგრე გამოითქმის, რომ არ დავიჭიროთ. კანონპროექტი არ გულისხმობს მარიხუანას ლეგალიზაციას.
და შესაბამისად არც მისი მომხმარებელი თავისუფლდება პასუხის მგებლობისგან. Არავინ არ ამბობს, რომ ეს არის რაღაცა სასარგებლო და ბორჯომის აერივით რაღაცა ჯანმრთელობისთვის კარგი და რაღაცა უნდა მოუწოდოთ და ან პოპულარიზაცია გაუწიოთ და ასე შემდეგ. Არა, აქ არის საუბარი მარტივ რამეს, რომ არ დავიჭიროთ. Დავაჯარიმოთ ეს ხოს, როგორც დაუშვა ჩვეულებრივ დარღვევები ხო ხდება რაღაცა, რომელიც ისჯება ადმინისტრაციულად და ეს არ ხდება სისხლის სამართლის დევნის საბაბი, ხო? Უმცირესობაში მყოფი დეპუტატები ინიციატივას ემხრობიან. Საპარლამენტო უმრავლესობაში აზრთა სხვადასხვაობაა. Კაცრად არ უნდა ისჯებოდეს და უფრო სამართლიანი მიდგომა უნდა იყოს ნარკოტიკული ნივთიერებების, მაგათად მარიხუანას მომხმარებლების მიმართ. სიგარეტის მწევლი, ჩემთვის და მარიხუანას მწევლი, რომელიმე ნარკოტიკის გამომყენებელი, ჩემთვის ერთი და იგივე ადამიანი ნამდვილად ვერ იქნება. Ასე რომ მე ასეთი ტიპის კანონ პროექტს, ასე თქვენ ზანეთ, ნამდვილად ხარს არ დაუჭე და კატეგორიული წინააღმდეგიც ვხდებით. Თუ ის მავნებელია და ადამიანის ჯანმრთელობას ხელს უშლის, ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობას ანგრევს, არც ერთმა ჯანმრთელმა ადამიანმა არ უნდა უჭიროს ხარ. არაერთგვაროვანია მთავრობის წევრთა პოზიციაც, თუმცა მათი მეთაური მარიხუანას დეკრიმინალიზაციის კატეგორიული წინააღმდეგია. Ამაზე მკვეთრად უარყოფით დამკვიდრება მოს მე პირადად და გუნჩიც მე ვიცი რომ არ არის საერთო აზრი ამ საკითხზე, ეს არის ჩვენი ნარკოპოლიტიკის აბსოლუტური გადახედვა. ქვეყანაში არსებულ ნარკოპოლიტიკას გადახედვა რომ ნამდვილად სჭირდება, ეს იმ ფუნდამენტურმა კვლევამ აცხადო, რომელიც ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა გასულ წელს ჩაატარა. ეროვნული კანონმდებლობისა და არსებული პრაქტიკის გაანალიზების შედეგად იურისტებმა გამოიტანეს დასკვნა, რომ საქართველოში ნარკოდამოკიდებული ადამიანებისა და მათი ოჯახების მიმართ პოლიტიკა არაეთიკურია. 2008 წლის განმავლობაში დაახლოებით 40 მილიონამდე იყო ჯარიმებით მიღებული ფინანსური შემოსავალი და მხოლოდ ძალიან მცირე პროცენტს თუ ნაწილს ხარჯავს სოციალურ თუ სარეაბილიტაციო სერვისებში, კარგად აჩვენებს ზუსტად იმ ეთიკურ თუ ღირებულებით არჩევანს, რომელსაც სახელმწიფო აკეთებს ადამიანებთან მიმართებით. იმავე კვლევის თანახმად, ნარკოპოლიტიკის რეპრესიულობა შესუსტება 2009 წლიდან დაიწყო და ყველაზე დაბალ ნიშნულს 2012 წელს მიაღწია. Თუმცა მკვლევარების აზრით ეს ფაქტორი არჩევნების მოახლოებას უკავშირდებოდა და არა მთავრობის ლოიალურ პოზიციას, რადგან არჩევნების შემდგომ 10 თვეში სასამართლოებში განსახილველად 2012 წელთან შედარებით თითქმის ორჯერ მეტი საქმე შევიდა. სახელმწიფო მხრიდან ამორალური მგონია ამაზე აპელირება, რომ ბიუჯეტი მინდა შევავსო თქვენი ზოგადად მომხმარებლების დაკავების და დაჯარიმების ხარჯზე და მეორე ხა თუ მაგ კუთხით უდგებიან, მაშინ მანდაც არის ლოგიკა, ხო? აქ ჯარიმები არ ირიცხება აქ და პირიქით დაჯარიმება შესაძლებელი ხდება და თუ მართლა ადამიანი შარზია და უნდა რომ ჯარიმა იხადოს და რაღაცა ბიუჯეტი შეავსოს, არც ამის საშუალება ქრება. საკმაოდ სოლიდური შემოსავლების გარდა, რომელსაც სახელმწიფო ნარკოდამოკიდებული ადამიანების დაჯარიმებით იღებს, კვლევაში ყურადღება გამახვილებულია იმ მანკიერ პრაქტიკაზეც, რომლის მეშვეობითაც პოლიცია სოციალურ კონტროლს ახორციელებს. ამ დანაშაულის გამო დაჭერილი ტიპებით მანიპულირება ხდება მათგან გადაქცევა ინფორმატორებას, მათი გამოყენება სხვადასხვა სადამსჯელო მედებებზე და თქვათ პოლიტიკური ინსინუაციებისათვის. ოფიციალური მონაცემების თანახმად 2007-12 წლებში ნარკოლოგიურ შემოწმებაზე 216215 მოქალაქე იქნა გადაყვანილი, რომელთაგან ნარკოტიკული თრობა მხოლოდ 78501 ადამიანს, ანუ გადაყვანილთა მხოლოდ 36%-ს დაუდგინდა. არ შეიძლება მხოლოდ გარეგნობა, მხოლოდ ჩაცმულობა, მხოლოდ თმისფერი იყოს განმსაზღვრელი იმის, რომ მოქალაქე შეაჩეროს პოლიციელმა და გადაიყვანოს ნარკოლოგიურში და ის ძალიან მაღალი მაჩვენებელი ნეგატიური შედეგების ჩემოწმებების პრინციპში მიუთითებს იმაზე, რომ პოლიცია ხშირად მიმართავდა მისი სუბიექტური განწყობებით მოქმედებდა და თვითნებურ მოტივებს იყენებდა მოქალაქეების შესაჩერებლად. პოლიციის მხრიდან ადამიანების იძულება გაელოთ ნარკოლოგიური შემოწმება მოქალაქეებმა არაერთხელ გააპროტესტეს. მათ საკუთარი ბიოლოგიური მასალა ჯერ ყოფილი პარლამენტის შენობასთან, მოგვიანებით კი კანცელარიასთან მიიტანეს. ნარკოპოლიტიკა არის არაეფექტური, რეპრესიაზე აგებული, რომელსაც რეალური ეფექტი არ მოაქვს და ვერ ახდენს პრევენციას.
უკანასკნელ აქციაზე კი, რომელიც ნარკოპოლიტიკის შერბილების მოთხოვნით საქართველოს რამდენიმე ქალაქში ერთდროულად გაიმართა, პროტესტანტები მთავრობასა და საკანონმდებლო ორგანოს ერთ მარტივ და კონკრეტულ მოთხოვნას უყენებდნენ. აქციაზე მოვედი იმისათვის, რომ ხარი დაუჭირო მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მოთხოვნას. ეს ახალგაზრდები ლეგალიზაციას ხარიცო. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ვეწევით მარიხუანას პროპაგანდას, ჩვენი მთავარი მესიჯი არის. არ დაიჭიროთ ადამიანები მარიხუანას მოწევის გამო. ეს არ არის დანაშაული და ამის გამო არ უნდა დავისაჯოთ. იზოლირება, ციხეში ჩასმა ადამიანის, ისი დაჭერა მხოლოდ მაშინ არის გამართლებული, როდესაც ის საფრთხის მატარებელია სხვა ადამიანების მიმართ. რომელ გზას აირჩევენ კანონმდებლები? ჰუმანურობის თუ რეპრესიულობის? უარსიტყვიან დევნასა და დაპატიმრებებზე, თუ შეინარჩუნებენ ჯარიმებით ბიუჯეტის შევსების შანსს და სოციალური კონტროლის მანკიერ მექანიზმს? სწორედ ამ კითხვებზე ელი საზოგადოება მათგან კაფიო პასუხს. დეპუტატებს კი მოუწევთ დაფიქრდნენ, გაუშვებენ თუ არა ბექას, რომელიც კრიმინალი არ არის 7 წლით ციხეში, თუ მისცემენ მას შანსს ცხოვრება კანონმორჩილ მოქალაქედ გააგრძელოს.